როგორც წინა ვიდეოში ვახსენე, მნიშვნელოვანი რამ, რაც უნდა გვახსოვდეს თერმოდინამიკაში, მნიშვნელოვანი დამოკიდებულებები. ერთი არის რომ P1 V1 შეფარდებული T1-თან ტოლი არის P2 V2 შეფარდებული T2-ის, ანუ P-ვე გაყოფილი T-ზე არის მუდმივი სიდიდე და მეორე რაც უნდა გვახსოვდეს ასევე მნიშვნელოვანი P-ვე ტოლი არის NR T-სი, სადაც N-ი არის მოლების რაოდენობა, რამდენი მოლი არის ნივთიერება, R-ი არის აირის, მოდი დავწერო მაგას. ესე იგი, R-ი კიდევ მაინც რომ გვახსოვდეს არის 8.31 ჯოული შეფარდებული მოლი კელვინთან, რაც არის აირის უნივერსალური მუდმივა, ეს არის მოლი. და ეს კიდევ გვახსოვდეს რომ გავზომოთ ხოლმე კელვინებში ყოველთვის. მოდი, მოდი ესე დავწერ. კელვინებში. არა ზუსტად შეგვეშალოს ეგ, იმიტომ რომ მე შეგვიყვანს ეგრევე შეცდომაში. ახლა მოდი გავაკეთოთ რამე ამოცანა, აი ამ ცოდნის გამოყენებით. თქვათ, წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს რაღაც ბუშტი, საკმაოდ დიდი ბუშტი იყოს, იმიტომ რომ 1 მეტრ კუბი მინდა იყოს სიმარტივისთვის და 1 მეტრ კუბი ბუშტისთვის დიდია. თქვათ, წნევა მასში არის 5 პასკალი. მოდი. ეცა, ესე, 5 პასკალი და ტემპერატურა არის შიგნით 20 გრადუს ცელსიუსი. და მაინტერესებს ასეთი რამ. აჰო, და კიდე ერთი რაღაც. ვიცი რომ აირი რომელიც არის ამ ბუშტში არის ჰელიუმი. დავწეროთ ესეც. ჰელიუმი არის ამ ბუშტში. და მაინტერესებს, მოკლედ მაინტერესებს რამდენი ნაწილაკი არის, რამდენი ატომი არის ჰელიუმის აი ამ ბუშტში. ეგ მაინტერესებს. რაოდენობა. ახლა პირველი ერთეულებს რომ დავაკვირდე, უცებ კელვინი და კელვინი ერთმანეთს გააქროს, აქ მეტრ კვადრატი და აქ კუბი გაქრება. მარცხენა მხარეს მექნება უბრალოდ 5 ნიუტონი გამრავლებული მეტრზე, ხო? იმიტომ რომ 1-ზე მრავლდება ნიუტონი გამრავლებული მეტრზე. და მარჯვენა მხარეს მექნება რა, ისევ ეს n-ი. შემდეგ 8.31 გამრავლებული 293-ზე ჯოული შეფარდებული მოლთან. ისა პრინციპში აქ n-ს რატომ არ მივწერ ერთეულები, არ ვიცი. მოდი მაგას ვიზამ ახლა. ეს n-ი არის n მოლი. და რადგან ეს მოლების რაოდენობა და აქ კიდე ქვემოთ მაქვს მოლები, ეს მოლი და ეს მოლი გაქრება და რაღა დამრჩა. მოდი არ ვიზამ ეგრე, იმიტომ რომ ხეს დამაბნეველი იქნება და მივხვდი რატომაც იქნება დამაბნეველი. ბოლოში ახსნი რატო არ ვაკეთებ ასე. ჯობია რომ დავტოვო. აი ბატონო, მოდი ახლა გავამრავლოთ ეს n-ი, ოღონდ მე არ ვიწვალებ მაგაზე. ჩემი კალკულატორი გაირჯება მაგისთვის. ესე იგი, 8.31 გამრავლებული 293-ზე. 2.4384.93. და მოდი, აი, ჯერჯერ ეგრე გადავწერ. ესე იგი, მარცხნივ მაქვს 5 ნიუტონ მეტრი. მოდი, ერთ ფერში დავწერ ტოლია, n-ი გამრავლებული 2.4384.83
ჯოული შეფარდებული მოლთან. და ახლა ერთ-ერთი რაც დამრჩენია არის რომ ეს n-ი დავწერო რომ უდრის ასეთ რამეს. მოდი ცალკე დავწერო. 5 შეფარდებული ამ რიცხვთან და ცალკე დავწერ ერთეულებს, აქეთ მაქვს ნიუტონ მეტრი რაც არის ჯოული და ეს ამოყირავდება და მექნება შეფარდებული ჯოულთან გამრავლებული მოლზე, ხო? ანუ ეს წილადი ამოტრიალდება პრაქტიკულად. ამიტომ ესეც გადაიხაზა და დამრჩა ესე იგი რომ n-ი არის ამდენი მოლი. მოდი დავთვალოთ ეგ რამდენია. ესე იგი, რა გვინდა ახლა ჩვენ? 5 გვინდა რომ გავყოთ. 2 4 3 4 თელი 8 3 0.002. მოდი მაგას დავწერ. ესე იგი n-ი, მოდი აქ დავწერ. n-ი მივიღეთ რომ არის 0.002 მოლი. ხო? ახლა მნიშვნელოვანი რა არის აქ? სინამდვილეში ჩვენ მივიღეთ უბრალოდ n-ი რამდენი მოლია. მაგრამ მე მაინტერესებს რაოდენობა, მოდი დავწერ მოლეკულების რაოდენობა ესე, მოლეკულების. ანუ მე მოლები კი არ მაინტერესებს, მაინტერესებს რამდენი ცალი მოლეკულა მივიღე, ხო? ახლა როგორ უნდა გადავიყვანო ეგ? მაგისთვის თამაში შემოდის ავოგადროს რიცხვი. ახლა რა არის ავოგადროს რიცხვი? ავოგადროს რიცხვი, რომელსაც წერენ ხოლმე n10, ავოგადროს რიცხვი არის 6.022 გამრავლებული 10-ის 23-ზე. შეიძლება დეჟავ გაქვთ ახლა, იმიტომ რომ ამბობთ რომ მოიცა კაცო ეს მოლი არისო, მაგრამ ერთეულებს დავუკვირდეთ. ეს არის მოდი ესე დავწერ ჯერ. მოლი ხარისხად -1. რაც ნიშნავს რომ ამას აქვს მოლის შებრუნებული, ანუ ერთეულები არის მოლის შებრუნებული. ანუ ერთი გაყოფილი მოლზე. ახლა ამის შინაარსი რა არის? ცხადია შემიძლია დავწერო რომ ამის ერთეული არის უბრალოდ ერთი გაყოფილი მოლზე, ხო? მაგრამ რეალურად ეს ხომ რიცხვს მიმაღებინებს მე, ხო? როცა ავდგები და ამ ავოგადროს რიცხვს გავამრავლებ მოცემულ მოლებზე, რომ მივიღო რამდენი ატომია, ხო? ანუ რეალურად მე თუ მაინტერესებს ნაწილაკების თუ ატომების მოლეკულების მნიშვნელობა აქვს რაოდენობა n ავოგადრო უნდა გავამრავლო მოლზე. ეგ არის და ეგ. ანუ n ავოგადრო პრაქტიკულად მე მეხმარება მოლების მაჩვენებელი გადავიყვანო ნაწილაკების რაოდენობის მაჩვენებელში. რაღაც მუდმივი სიდიდეა ეს n ავოგადრო. ახლა ცხადია შემიძლია თქვა უბრალოდ რომ ეს არის ერთი ყოფილი მოლზე და რადგან n-ი არის მოლი, ამიტომ ამათი ნამრავლი იქნება უბრალოდ რიცხვი, რაც ზუსტად მინდა რომ მივიღო მოლეკულების რაოდენობა. ან შემიძლია ცოტა ხელოვნურად იმისთვის რომ შინაარსი უკეთ გავიგო, რეალურად თქვენ უკეთ გაიგოთ. დავწერო რომ ეს არის მოლეკულა, მოლეკულა შეფარდებული მოლთან, ან ნაწილაკი შეფარდებული მოლთან, მნიშვნელობა არ აქვს. და ეხლა უფრო გასაგებია, რომ მე თუ მაინტერესებს რა არის ეს რაოდენობა ამ შემთხვევაში მოლეკულების, რასაც მეკითხებიან ზემოთ, ხო? ეს არის ავოგადროს რიცხვი გამრავლებული მოლების რაოდენობაზე, და ავოგადროს რიცხვი სწორედ მაგას აკეთებს, ანუ ავოგადროს რიცხვს რომ ამრავლებ მე მოლებზე, მაგით ვიღებ რეალურად რამდენი ნაწილაკი მაქვს სისტემაში. და ამ შემთხვევაში რა იქნება ეს? ეს იქნება 6.022 გამრავლებული 10-ის 23-ზე მოლეკულას დავწერ, მოლეკულა შეფარდებული მოლთან გამრავლებული 0.002 მოლზე. და ცხადია, ეს მოლი გააქროს ერთმანეთს, რაღაც რიცხვს მივიღებ და დამრჩება მაგდენი მოლეკულა. ეგ არის და ეგ. და მოდი დავწეროთ რა არის ეგ. ესე იგი, ეს უდრის სუდრის. მოდი ახლა ცოტა გავიმარტივებ საქმეს. 6.022 გამრავლებული, ეს რა არის? ეს არის 2 გამრავლებული 10-ის -3-ზე, ხო? და გამრავლებული 10-ის 23-ზე. ახლა ეს რომ გავამრავლო 2-ზე, ეს იქნება 12.044 გამრავლებული 10-ის -20-ზე. აქ 23 წერია. იმიტომ რომ ეს 10-ის -3 და -23 და 10-ის 23 მაძლევს 10-ის -20-ს. და ბარემ სამეცნიერო აღნიშნით რომ დავწეროთ, ეს არის 1.0044 გამრავლებული 10-ის 21-ზე. ესე იგი, ამდენი ნაწილაკი ყოფილა სისტემაში, ანუ ამდენი მოლეკულა ყოფილა ჰელიუმის თურმე ჩვენს ბუშტში. და ანუ ეს პრაქტიკულად უბრალოდ არის, ანუ ეს ავოგადროს რიცხვი უბრალოდ დაგვეხმარა იმაში, რომ ამდენი მოლი გაქვს, ეგ ნიშნავს, რომ ამდენი ნაწილაკი გქონია შენს სისტემაში, მეტი არაფერი. და ესე მარტივად გარკვეული მონაცემების გამოყენებით დავადგინეთ მხოლოდ ერთი განტოლებით თუ რამდენი ნაწილაკი, რამდენი მოლეკულა უნდა ყოფილიყო, რამდენი ნაწილაკი არა, რამდენი მოლეკულა უნდა ყოფილიყო ჰელიუმის ამ ბუშტში.
ну принципში молекулას ნაწილაკი შეგვიძლია უწოდოთ. ნაწილაკი ცოტა ისეთი სიტყვა არის, ხან როგორ იყერენ, ხან როგორ. ზოგჯერ მარტო უნდათ რომ ატომს ერქვას, ზოგჯერ ამბობენ რომ აი რამდენი ნაგლეჯიცაა და მოლეკულა ხო გარკვეული ერთიანი სტრუქტურა, ამიტომ ერთის ხრი შეგვიძლია მაგაზე ვთქვათ რომ ნაწილაკია. მეორე ხრი შეგვიძლია ვთქვათ რომ არა, მოდი ატომებზე ვთქვათ ნაწილაკი და მაშინ ორჯერ მეტი ატომი იქნება ამ სისტემაში. ყოველ შემთხვევაში, ეს არის პასუხი.